გამარჯობა. Მე ვარ ნიკა, ტატუ არტისტი, ახლა უკვე წამყვანი, ახალი გადაცემის სახელად ბარბერშოპი. Ამ გადაცემის შინაარსია, ალბათ სახელიდან რომ მიხვდებოდით, მოვიყვანოთ მამაკაცები, გაუკეთოთ ტრანსფორმაცია, შეუცვალოთ სტილი და ეს ყველაფერი ლამაზად გაჩვენოთ თქვენ. Ეხლა გაგაცნობთ ჩვენს ბარბერებს და შემდეგ უკვე გადავიდეთ სტუმრებზე. ლელა და რობი. Ჩვენი პირველი სტუმარია თორნიკე, გამარჯობა თორნიკე. Და შენ გიმასპინძლებს ლელა. ლელა, გვითხარი რა საპირებ დღეს, რამდენი სუფლებას გვაძლევს თორნიკე? თმას შევიჭრით დავალზე, გვერდებს დავათხელებთ, ფეიდი იქნება და წვერსაც ფეიდი იქნება თავიდან და სიგზა შევინარჩუნებ. შესაძლებელია და შევჭრით დაბალზე, რადგან გაიზარდოს თანაბრად. Დაიწყო უკვე პროცესი. ეხლა როგორც ხედავთ, თმა ძალიანაც მოშორდა და უკვე დაიწყებენ შესწორებას კისრის. მე წვერზე გადავალთ, ლაინებს გააკეთებენ, წვერის შეთხელება, წარბები და ასე შემდეგ, დეტალური კორექცია რა. ამ პროცესს საშუალოდ 40-50 წუთი ჭირდება. Ლელა, ეს ზოლები მაინტერესებს, გასწორდება თუ არა, იმიტომ რომ ეთხობა, მიუხედავად ამისა, რომ გადავხოთ. თმა რა, რადგანაც დიდი ხნის განმავლობაში იყო შეკრულ მდგომარეობაში, გაჩნდა ზოლები, რომელიც გაქრება დაბანის შემდეგ, ერთი ან ორი დაბანის შემდეგ, ვეცდები, რომ დავშალო დღესვე. მოკლედ, ეხლა ვიწყებთ წვერის მოწესრიგებას, გვერდებზე გავაკეთებ გადასვლას, ანუ ფეიდს, სიგზეს შევინარჩუნებ, ცოტას დავამოკლებ კიდევაც. Კონტურებს გავაკეთებ და მთლიანობაში გამოვა ძალიან კარგი.
დღევანდელი ეპიზოდი დასასრულს მიუახლოვდა. ტრანსფორმაციამ ძალიან კარგად ჩაიარა. რა სიტყვი ყველა? რა ვიცი, მე კმაყოფილი ვარ, რადგან მოკმარებელი კმაყოფილია. ჩემ თავარი მიზანი არის ხოლმე რომ მოკმარებელი იყოს. კმაყოფილი. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენთან სამსახურშიც ბედნიერები იქნებიან. ძალიან კარგი. ჯექს ხუდის დაფარება აღარ მომიწევს. ძალიან კარგი. აბა გემშტოვებით მომავალ შეხვედრაზე.